თავი 25. მაშინ ცათა სამეფო დაემსგავსება იმათ ქალწულს, თავიანთი ლამპრები რომ აიღეს და ნეფის შესახვედრად გამოვიდნენ. ხუთი მათგანი უგუნური იყო და ხუთი გონიერი. ლამპრები კი აიღეს უგუნურებმა, მაგრამ ზეთი არ გაიყოლეს თან, ხოლო გონიერებმა ლამპრებთან ერთად ზეთიც თან გაიყოლეს ჭურჭლებით. ნეფემ რომ შეიგვიანა, ყველამ ჩათვლიმა და დაეძინა. შუაღამისას დაიძახეს. აჰა, ნეფე მოდის, გამოდით შესაგებებლად. წამოდგნენ ქალწულები და გამართეს თავიანთი ლამპრები. სთხოვეს გონიერებს უგუნურებმა. გვიწილადეთ თქვენი ზეთი, რადგან გვიქრება ლამპრები. გონიერებმა კი მიუგეს პასუხად. ჩვენც და თქვენც რომ არ დაგვაკლდეს, უმჯობესია ვაჭრებთან წახვიდეთ და თქვენთვის იყიდოთო. ვიდრე საყიდლად იყვნენ წასულნი, მოვიდა ნეფე. მზად ყოფნი მასთან ერთად შევიდნენ ქორწილში და კარიც დაიკეტა. მოგვიანებით მოვიდნენ დანარჩენი ქალწულებიც და თქვეს. უფალო, უფალო, გავიღე ჩვენ, ხოლო მან მიუგო. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, არ გიცნობთ. ამიტომ იფხიზლეთ, რადგან არ იცით არც დღე, არც საათი, როდის მოვა ზეკაცისა. ვინაიდან ეს ისე მოხდება, კაცმა რომ განგზავრებამდე მოუხმო თავის მონებს, და თავისი ქონება ჩააბარა. ერთს ხუთი ტალანტი მისცა, მეორეს ორი და სხვას ერთი. თითოეულს მისი შეძლების მიხედვით და წავიდა. ხუთი ტალანტის მიმღები მაშინვე წავიდა, იშრომა და დამატებით ხუთი მოიგო. ორი ტალანტის მიმღებმაც ორი სხვა მოიგო. ხოლო ერთის მიმღები წავიდა, ამოთხარა მიწა და დაფლა თავისი ბატონის ვერცხლი. კარგახნის შემდეგ მოვიდა იმ მონების ბატონი და ანგარიში მოჰკითხა მათ. მივიდა ხუთი ტალანტის მიმღები, სხვა ხუთი ტალანტიც მიუტანა და უთხრა. ბატონო, ხუთი ტალანტი რომ ჩამაბარე, აჰა, სხვა ხუთი ტალანტიც მოვიგე. უთხრა მას მისმა ბატონმა. კარგი, კეთილო და ერთგულო მონავ. მცირედ ზე ერთგული იყავი, მრავალზე დაგაყენებ. შედი შენი ბატონის სიხარულში. მივიდა ორი ტალანტის მიმღები და უთხრა. ბატონო, ორი ტალანტი რომ ჩამაბარე, აჰა, სხვა ორი ტალანტიც მოვიგე. უთხრა მას ბატონმა. კარგი, კეთილო და ერთგულო მონავ. მცირედ ზე ერთგული იყავი, მრავალზე დაგაყენებ. შედი შენი ბატონის სიხარულში. მივიდა ისიც, რომელმაც ერთი ტალანტი მიიღო და უთხრა. ბატონო, ვიცოდი რომ კაცრი კაცი ხარ. იმ კი სადაც არ დაგითესავს და კრებ, სადაც არ დაგიბნევია. შემეშინდა, წავედი და მიწაში დავფალი შენი ტალანტი. აჰა, შენი შენვე ქონდეს. მაშინ მიუგო ბატონმა პასუხად. ბოროტო და უქნარა მონავ. იცოდი რომ ვიმკი სადაც არ დამითესავს და ვკრებ სადაც არ დამიბნევია. ამიტომ ჩემი ვერცხლი ვაჭრებისთვის უნდა მიგეცა და დაბრუნებისაც სარგებლით ურთ მივიღებდი ჩემსას. ამიტომ წაართვით მაგას ტალანტი და მიეცით 10 ტალანტის მქონეს. ვინაიდან ყოველ მქონებელს მიეცემა და ჭარბად ექნება, ხოლო უქონელს ისიც წაერთმება, რაც აქვს. ეს უსარგებლო მონაკი გადააგდეთ გარესკნელის ბნელში. იქ იქნება ტირილი და კბილთა ღრჭენა. ხოლო როცა თავისი დიდებით მოვა ზეკაცისა და ყველა ანგელოზი მასთან ერთად, მაშინ დაჯდება თავისი დიდების ტახტზე. შეიყრება მის წინაშე ყოველიერი და გამოარჩევს ერთი მეორისგან, როგორც მწყემსი გამოარჩევს ხოლმე თხებს ცხვრებისგან. დააყენებს ცხვრებს თავის მარჯვნივ, თხებს კი თავის მარცხნივ. მაშინ ეტყვის მეფე მარჯვნივ მდგომთ. მოდით, მამა ჩემის მიერ კურთხეულნო, დაიმკვიდრეთ წუთი სოფლის დასაბამიდან თქვენთვის გამზადებული სამეფო. ვინაიდან მშიოდა და საჭმელი მომეცით, მწყუროდა და მასვით, უცხო ვიყავი და მიმიღეთ. შიშველი ვიყავი და შემმოსეთ, სნეული ვიყავი და მიპატრონეთ. საპყრობილეში ვიყავი და მომაკითხეთ. მაშინ ეტყვიან მას მართლები პასუხად. უფალო, როდის გიხილეთ შენ მშიერი და დაგაპურეთ, ან მწყურვალი და გასვით. როდის გიხილეთ უცხო და მიგიღეთ, ან შიშველი და შეგმოსეთ. როდის გიხილეთ სნეული, ან საპყრობილეში მყოფი და მოგაკითხეთ. მეფე მიუგებს მათ პასუხად. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. რაც ერთ სამჩემს უმცირეს ძმათაგანს გაუკეთეთ, მე გამიკეთეთ. მაშინ იმათაც ეტყვის, ვინც მარცხნივაა.
წადით ჩემგან, წყეულნო, საუკუნო ცეცხლში, რომელიც გამზადებულია ეშმაკისა და მისი ანგელოზებისთვის. ვინაიდან მშიოდა და საჭმელი არ მომეცით, მწყუროდა და არ მასვით, უცხო ვიყავი და არ მიმიღეთ, შიშველი ვიყავი და არ შემმოსეთ, სნეული ვიყავი და საპყრობილეში და არ მომინახულეთ. მაშინ ისინიც მიუგებენ პასუხად. უფალო, როდის გიხილეთ შენ მშიერი ან მწყურვალი, ან უცხო, ან შიშველი, ან სნეული, ან საპყრობილეში და არ გემსახურეთ. მაშინ მიუგებს იგი პასუხად. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, როგორც არც ერთ სამცირეთაგანს არაფერი გაუკეთეთ, არც მე გამიკეთეთ. და წავლენ ისინი საუკუნო სატანჯველში, ხოლო მართალნი საუკუნო სიცოცხლეში.